საქართველოში 23 საათია. ყოველდღიური აბები ვასიკო ოდიშვილისგან. მაღალ საკითხებიან დაჭეჭკილი ბოთლის ზეგლი რატომ დადგიოდა? მაღალი პასუხობს, რა ვიცი, დიდხანს ვიფიქრეთ, ამ ბოთლის ზეგლი დაგვედგა თუ სვიმონ მასხარაშვილისო და ბოლოს მაინც ბოთლი გადაწყდაო. Ну, гзар, циклауру საკითხებიან, რატომ თქვი ივანიშვილზე მდაბიოდა? ციკლაური პასუხობს, რა ვიცი, უმრავლესობა მასე გადავწყვიტეთო. Салам, შეგობისათ ყველა ტელე და რადიო ყუთებში ყოველდღიური გადაცემა ყოველდღიური აბები ვასიკო ოდიშვილისგან და მე ამ გადაცემის სამყარო ვასიკო ოდიშვილი გახლავართ. გივოცავთ ქართველო. ჩვენ ამ წყრალ ეპოქაში ძალიან დიდი ისტორიული პერიოდის თანამონაწილენი გავხდით. გაერთიანებული საქართველოს მეფეების მწირსიას კიდევ ერთი მეფე შეემატა. მან დასავლეთ და აღმოსავლეთ საქართველოების გაერთიანება გარემონტება დაიწყო და მადლიერმა ერმა მას მიხეილ მაღალ სააკაშვილ ბაგრატიონ ნატო უწოდა. გეიდა მძღოლების შემოვლითი გზით აღარ ისარგებლებენ. რიკოთის საუღალტეხილო გვირაბი უკვე გახსნილია. რიკოთის განახლებული გვირაბი დღეს პრეზიდენტმა გახსნა. მიხეილ სააკაშვილმა თანამედროვე ობიექტი დეტალურად დაათვალიერა. ამისთვის პრეზიდენტმა 1750-მეტრიანი გვირაბი ფეხით გაიარა. რეალურად რასაც უყურებ, ჩემთვის პირადად რიკოთის გვირაბი იყო სიმბოლო საქართველოს ეკონომიკური ინფრასტრუქტურული ჩამორჩენლობის ვარდების რევოლუციამდე. ჩვენ ვაშენებთ ისეთ გვირაბებს, რომელიც საქართველოს ამთლიანებს. შენ ჰე მაღალო ხმენ ერთ მთავრობა, შენ მიეც ქართლს ვარდი პირველი, დუბინკა პირველი, ერთიანი ქვითარი პირველი, ომიდან ტექნიკურად დათესვა პირველი, შლოპანცი პირველი და ასე შემდეგ ათასი სისულელე პირველი. მაგრამ რაც ყველაზე მთავარია, გარემონტებული რიკოთის გვირაბი პირველი. კი ვიცოდი რომ ყველაფერს დიდებულად იხდენდი ჩემო მაღალო, მაგრამ ეს გვირაბიც თუ ასე მოგიხდებოდა, მაგას საერთოდ ვერ წარმოვიდგენდი. ისე მოხდენილად და გრაციოზულად მოაბიჭებდი ამ გაბრდღვიალებულ გვირაბში და ისე ნარნარად დაკიაფებდა სახეზე გვირაბის ულტრა თანამედროვე ჰალოგენები. ისიც კი ვიფიქრე რომ შენ და შენი მთავრობა საერთოდ მაგ ახალ გვირაბში ხომ არ გადმოგვეყვანეთ საბუშაოდ, ხო? თანაც მუშაობაში და ჩვენზე ზრუნვაში ხელი რომ არავინ შეგიშალოთ, გვირაბის თავში და ბოლოში დიდი ბეტონის კარებს დავამონტაჟებთ, რომელსაც საკეთები გარედან ექნება და ჩვენი ნებართვის გარეშე ვერც გარედან შემოფრინდება ჩიტი და ვერც შიგნიდან გამოფრინდება ვინმე გარი. დღეში სამჯერ შემოგაწოდებთ დიდებულ საჭმელ სასმელს და იქნებით თქვენთვის წყნარად და ბედნიერად. ჩვენზე არი დარდოთ. ჩვენ ისევ უღელტეხილის გზით დავუკავშირდებით აღმოსავლეთიდან დასავლეთს და დასავლეთს. თუ მაგითაც შეგაწუხებთ, საერთოდაც არ ვიბნით კაცო და მე უკვე დაახლოებით 5 წლის შემდეგ გაგიღებთ გვირაბის კარს და პირობას გაძლევთ რომ არნახულ საქართველოს და გაბწყინებულ სახეებს დაგახვედრებთ. შენ მაინც რა მიდის კაცო? მოდი დავცადოთ ეს პატარა ექსპერიმენტი და თუ ამანაც არ გაამართლა, მე უკვე ჩვენ მთელი ერიშევალს შიგნით და თქვენ ჩაკეტეთ გარედან. ეხა რა მნიშვნელობა აქვს? აღა მზიან გვირაბში ვიცხოვრებ თუ მან ჰალოგენებიანში, ხო? ხმის ამოღები მაინც არ ავარდ და რაც. ანბანის ძეგლი, ალი და ნინო, კვერცხები, ველოსიპედი, რონალდ რეიგანი და ახლა უკვე გაჭმეტილი ბოთლიც. ღმერთმანი საქართველოს თვით ხელოვნების ცენტრ რომსაც კი გაუსრო მაღალი ხელოვნების ნიმუშებში. აი ეს ლოპოტის მარმარილოს საბადოდან ჩამოტანილი ქვის საუკეთესოდ დამუშავებული თანამედროვე ხელოვნების ნიმუშია. გაჭლეტილი ბოთლი სოფლეში საუკეთესო არქიტექტორის იოჰან ფრანც ედმუნდ ჯოზეფ ფიჯერალდ ნოემ დომინგეს კაიმი დე სააკაშვილის შედევრია. ღმერთო ჩემო, რა შედევრია? შორიდან ის მოჩანს როგორც მიქელანჯელოს დავიდი. როდესაც მიუახლოვდები მოგაგონებს პიეტას. თუ გვერდიდან შეხედავთ, როდენის მოაზროვნეს გავს, ხოლო თუ ქვემოდან ის უბრალოდ მაღალია. მაგალითად მე რომ ვუყურებ მამშვიდებს, ჩემში აღძრავს აღფრთოვანების, ელდის, სექსის და ტრფიალის ემოციებს. მისი ყურებისას და ზღვის შრიალისას ჩამესმის ხმები: საქართველო ნომერ 1, საქართველო ნომერ 1. ღმერთმანი რა მაღალი შემოქმედებითი ნიმუშია. ეს არის დღეს ჩვენი საქართველოს რეალობის ამსახველი. აი ეს გაჭყლეტილი ბოთლია იგი,
მე მაქვს ინფორმაცია, რომ თბილისის ცენტრში დგამენ ეულად დარჩენილი მოწყენილი სიგარეტის ნაცვლის ძეგლს. რა თქმა უნდა, ამაზე ჩემი მთავრობა არ გაჩერდება და ქუთაისში აპირებს ძველი ნაგვის ურნის მონუმენტის დადგმას, რომელიც სავსეა ნაგვი. აი, რა უსაზღვროა ჩემი მთავრობის ნიჭი, რა ფანტაზია, რა მონუმენტები, რა კომპოზიცია, როგორ ხდება ეს ყველაფერი საქართველოს. მოდით ვიჭებო სადმე ქალაქის ცენტრში დავდგათ მოზუზუნე ქარის ან მოშრიალი ბალახის ძეგლი და მის გარშემო გამოშენოთ კაფეები და ბარები. აი, ასეთი საქართველო ჭირდება დღეს ქართველებს და მსოფლიოს. ისე ქადოდანო გიული რა დაგიშავეთ ასეთი, ჰა? გეკიდათ ბავშვისთვის ერთი სათამაშო კონსტრუქტორი, ხომ თქვენს დაიუსვენებით და ჩვენსკენს. კირილი მეთამბაკოვე, კირილი მეკალთანი, კირილი აზარტული სპორტის მოყვარული, კირილი არყის რეალიზატორი, კირილი მილიარდერი, კირილი კაგების აგენტი და კირილი პუტინ მედვედევის ტანდების დამკაში. დიახ, ზუსტად ასეთი შინაარსი ჰქონდა ქრონიკის სიუჟეტს, რომელიც რუსეთის მე-16 პატრიარქს ეხებოდა. ვინ არის კირილი? პატრიარქი, კაგების თანამშრომელი თუ ბიზნესმენი, ოლიგარქი? გავლენიან ჟურნალში ფორბსი კირილ გუნდიაევი შესულია როგორც კაგების ოფიცერი და მილიარდერი. კირილმა რუსეთში განბაჟების გარეშე იმპორტული თამბაქოსა და ალკოჰოლური სასმელების შეტანა დაიწყო. ის ხიზილალისა და კიბორჩხალის ბიზნესში ჩაება. 2006 წელს კი კირილის შემოსავალმა 4 მილიარდი შეადგინა. გავრცელებული ინფორმაციით, კირილი სამთო სათხილამურო სპორტის და დროსტარების დიდი მოყვარულიც იყო. ახალგაზრდობაში ბერად კურთხეულ კირილს ძალიან უყვარდა წყლის თხილამურები, ავტომობილის სწრაფი მართვა, განსაკუთრებით კი ზამთრის სპორტი. მას პეტერბურგელ ქალბატონ ლიდია ლეონოვასთან 30-წლიანი კავშირი ჰქონდა. ეს პატრიარქ კირილის ესკორტია, ის ბევრ ევროპელ პოლიტიკოსზე თუ ლიდერზე განცხადებით დაცული დადის. კირილი მიიჩნევს, რომ ისტორიული რუსეთის საბჭოთა კავშირის დაშლამ დაანგრია. საბჭოთა კავშირის აღდგენაზე ოცნებობს რუსეთის ყოფილი და მომავალი პრეზიდენტი და ამჟამინდელი პრემიერი ვლადიმერ პუტინიც. ე მოკლედ რა ენა კლიმატი არის ეს სიმედიგეთ? გიჟდები რა. მედვედევი და პუტინის გაშიშვლება რომ დაამთავრა. ესე იგი რუსეთის პატრიარქს მიდგა და მისთვის ძირის გამოთხრა დაიწყო და თანაც საკმაოდ წარმატებულა. ამ ერთ სიუჟეტში იმდენი კომპრომატი დაგვილაგა კირილის ავკაცობაზე რომ ძნელი არ დაიჯერ. თუმცა ეს ჟირდა საწყისი. ვიმედოვნებ, რომ მომავალში კიდევ დაგვიდებენ კომპრომატებს და გვიჩვენებენ, როგორ მოუძღვება კირილი რუსულ სამხედრო კომუფლიაჟში გამოწყობილი და ფეხშიშველი რუს ჯარისკაცებს საქართველოს წინააღმდეგ საუბრად. ქრონიკაში გვეტყვიან, რომ პირტიტველა კირილმა ესროლა ილიას წიწამურთან და კირილმა დაამხო პირველი ქართული დემოკრატიული რესპუბლიკის მთავრობა. ასევე გვეტყვიან, რომ 1979 წელს საბჭოთა კანონმდებლობაში კირილმა შეიტანა ცვლილება, რომლის მიხედვითაც ქართული ენა აღარ მოიხსენიებოდა სახელმწიფო ენა. თუმცა მე ძალიან მაინტერესებს მაინც და მაინც ახლა რატომ დაიწყო იმედმა რუსეთის პატრიარქის ცოდვილად შერაცხა. აა, ხო, კაცო, გამახსენდა. ამ დღეებში საქართველოს უწმინდესი და უნეტარესი შეხვდა კირილს და რა ეკნათ, კაცო? ჩვენ უწმინდესის რუსეთში ვიზიტზე ვერაფერი თქვეს და ანუ იმედო, რაო, ეხა რისი თქმა გსურდა? ფორმალურად ილია მეორე რუსეთის პატრიარქს შეხვდა, მაგრამ რეალურად შეხვედრა გამართა რუსული კაგების მუშაკთანო? თქვენ კი ხართ მაგრები და ადვილად დასვით ტოლობის ნიშანი კირილსა და პუტინ შორის, მაგრამ მე ვერა ვარ ასეთი მაგარი და ბევრი ფიქრის შემდეგაც ვერ მივხვდი რა სუდრის ამ სიუჟეტის მერე ტელეიმედი. არა, ბევრი ასე მომივიდა ეთიკურიც და არაეთიკურიც, მაგრამ მაინც ვერ მივაგენი პასუხს და ზირფასო ტელემომზიდებო, იქნებ თქვენ მაინც მიხვდეთ რა სუდრის ტელეკომპანია იმედი. ბიზინა ჩემის პოლიტიკური მოძრაობის ქართული ოცნების პრეზენტაცია გადაიდო უამინდობის გამო. ქართული ოცნება დაპირებულ პრეზენტაციას 25 ნოემბერს ვეღარ გამართავს. საზოგადოებრივი მოძრაობის საჯარო წარდგენის თარიღის შეცვლის მიზეზი ბიზინა ივანიშვილის პრესსამდივნოს თქმით მათთვის ხელოვნურად შექმნილი წინააღმდეგობებია. ბიზნესმენის რეზიდენციის მიერ გავრცელებულ განცხადებაში ნათქვამია, რომ პრეზენტაციისთვის საჭირო ფართის დაქირავებაზე მარც არც სპორტის სასახლის ადმინისტრაცია და არც ლოკომოტივის სტადიონის ხელმძღვანელები დასთანხმდნენ. ჩვენ გვაქვს ფილარმონიის შეთავაზება, რომელიც არის სრულად არ იქნება გამოყენებული ფილარმონია, იმიტომ რომ როგორც ჩემთვის ცნობილია, ფეშენ ვიკი ეგ დაგეგმილი და ფეშენ ვიკი არ გვაძლევს ფილარმონიის თელი შენობის სრულად გამოყენების შესაძლებლობას, რაც სერიოზულ პრობლემებს ქმნის. არც მთლა უამინდობა აღმოჩნდა ახლა ამის მიზეზი, რადგან სხვა ბევრი მიზეზიც არსებობს. ლოკომოტივის ხელმძღვანელობა მიხეილ მესხის სტადიონის გაქირავებაზე განაცხადა უარი, რადგან მოგესალება, თბილისის ლოკომოტივი ჩემპიონთა ლიგაზე ასპარეზობს და ბალახი იდეალურ მდგომარეობაში უნდა დააყვედრონ მადრიდის რეალს. ფილარმონიაში ფაშენ ვიკი ყოფილა დაგეგმილი და ეხლა რა უფრო მნიშვნელოვანია თქვენის აზრით, რაღაცა დაუდგენელი პლატფორმის მქონე პოლიტიკური ორგანიზაციის პრეზენტაცია თუ ფაშენ ვიკი?
ღმერთო ჩემო, ერთი დღე წარმაცოცხლე ფეშენის გარეშე. რა თქმა უნდა ფეშენ მიგი. ქართველი კაცი ხომ ფეშენის გარეშე ვერ ძლებს. ღვინო დუდუკი ფეშენი. ქართველი მეფები როდესაც ომში მიდიოდნენ და ერთხელში ხმალი ეჭირა და მეორეში ჟურნალი ბურდა, ყურადღებით ეცნობოდნენ ხოლმე მოდის თანამედროვე ტენდენციებს. ასე რომ ფეშენ ვიკი შედგება. ნუ ახლეთ ფეშენ ვიკის პოლიტიზირებას, თქვი ახლებო თქვენა. საქართველოს ხელისუფლება არ დაუშვებს ფეშენის პოლიტიზირებას. და საერთო წავიდა ის როცა ქართული ფეშენი კრემლიდან იმართებოდა და კაგებეშნიკი ნაშობა ბუინობდა. შორს თქვენი ბინძური ხელები ქართული ფეშენისგან. ასე რომ ბიზნესშავს მოუწევს თავისი პარტიის სახინკლეში ან საბანკეტო დარბაზში დაფუძნება. მაინც ახლა ორი კინკი ლამორჩეველი ყავს და ისიც სავარაუდოდ ხოდა. ისინიც დღესდღეობით საზოგადოებით იმყოფებიან. აი, ასე ითვალისწინებს ხელისუფლება ქართული საზოგადოების უმრავლესობის ინტერესს და არავითარ შემთხვევაში ფეშენიკს არ გადადებს. ხო. ახლა აბების ეთერში რეკლამიცინის მიღების დრო. რეკლამიცინი ჩვენს ეთერში. კირილე პირსისხლიანი, კირილე კორუმპირებული, კირილე მდიდარი, კირილე რუსი, კირილე რასპუტინი, კირილე ისკარიოტელი, კირილე პატრიარქი, კირილე კირილე. ტელეკომპანია იმედი. მიასხით ეკრანს ნაკურთხი წყალი. ლოგიკური რეკლამიცინი. ადამიანი, რომლის კაპიტალი 5.5 მილიარდ ამერიკულ დოლარს შეადგენს და ყველაზე მდიდარი ქართველია მსოფლიოში, ვერ კიდაობს დარბაზს. მას უჭედავს ინტერნეტი, არ უჩერებს მარშრუტკა და ელექტროენერგია მიეწოდება გრაფიკით. თბილისი, სისუფთავის ქალაქი. თავისთავად და ნარცისიზმით შეპყრობილ პარტია ლეიბორისტებს არასოდეს ელევათ დასაგმობი, გასალანძღი შესაძინებელი ან უბრალოდ გასართობი განცხადებები. კაპიქს ვერ იმეტებს მრავალშვილიანების, ვეტერანების, პედაგოგების, ექიმების, პენსიორების შემწეობებისათვის. საზოგადოების ასეთი ფორმით დაყოფა არ არის საზოგადოების ასეთი ფორმით დაყოფა არის არა ქველმოქმედება, არამედ გველმოქმედება, პოლიტიკური კორუფცია, კარიერის შესაქმნელად და ამგზით ხელისუფლებაში მოსვლა. ისა ნერწყი გადაკლაპე შემოკახა. ხომ ხედავ ბიზნესზე რომ საუბრობ, ყელი გიშრე. გინდა ბიზნეს წყალი მოგაწოდო. საზოგადოების ასეთი ფორმით დაყოფა არ არის საზოგადოების ასეთი ფორმით დაყოფა არის არა ქველმოქმედება, არამედ გველმოქმედება. მაინც არ გიშველა ბიზნეს წყალმა შემოკახა და იქნებ ხელისუფლების წყალი მოგაწოდო. საზოგადოების ასეთი ფორმით დაყოფა არ არის საზოგადოების ასეთი ფორმით დაყოფა არის არა ქველმოქმედება, არამედ გველმოქმედება. არა, არც ხელისუფლების წყალმა არ გიშველა. რა უراس ამბობდი? კაპიქს ვერ იმეტებს პედაგოგებისთვის, უმწეოებისთვის, პენსიონერებისთვის, ინვალიდებისთვის და ლეიბორისტებისთვისო? და საზოგადოების ასეთი ფორმით დაყოფა ქველმოქმედებაო? შემოლეიბებო, ზემოჩამოთვლილი საზოგადოების ფენებს ჩვენი ხელისუფლებაც რომ უარესად ექცევა და მთლიანად ქვეყანას აშიმშილებს და აშინებს, ეგ რა არის? მაგაზე რაღაც იყვით შემოლეიბებო? ბაქსობების გამოები გადამაქსოვს. ამ არაკაცი ნაცირალა სააკაშვილის გამო რა. აა ახლა არ ვაკადრე, მაგრამ რა ფიჭავს ეს ახი ეს კაცს რა. აი ამის გამო უკვე 99 წლიდან რა. აი ეს დღე უნდა დაიცეს მართლა ამის თვითფრინავი რომ დაეხეთქა თბილისის აეროპორტს. აი ბანდიტური პროგრამის შემოსული ეს არაკაცი. ახლა ადგება და იდამიცეს 4%. სუ ფეხებზე კიდე ხარ სააკაშვილო. შენს შენი პარლამენტიც. ახველებო, თბილისელებო, მოდი პარლამენტი წინ და არ დავიშალოთ სანამ არ გადავაყენებთ აი ამ სატანას ამ კაცობრიობის უჩხულს. და ეს მაგჩობელს. ეს სიტყვები დაიმსახურა მანგერა, თოკით გამოთხრევა დაიმსახურა, საღლებით გამოსათრევი კაბინეტი. ჰო, რავი, აბა შემოლეიბებ. მგონი მეღადავჩი გასალანძღი და მალე ალბათ მეც მომადენ პირიდან სისხს. დამიძახებ ქვეყნის ამონგდებს და მაწყევლინებთ გაჩენის დღეს. ინტერპრესიუსი პარლამენტად ნუგზარ წეგლაურის სკანდალურ განცხადებას ეხმაურება. მე ერთი თვის წინ მოგიწოდეთ, შეგეძლოთ თუ არა გაგემეორებინათ სიტყვები, რომ ომი დაიწყო საქართველოს. ახლაც განსაკუთრებით მაინტერესებს ომთან დაკავშირებით თქვენი რესპუბლიკელების ალასანიას და აღზევებული დაბიო ბიზინა ივანიშვილის პოზიცია. შეგიძლიათ დღესაც გაიმეოროთ, რომ ომი საქართველოს დაიწყო. მისი აღმატებულება ბიზანტიის იმპერატორ კონსტანტინე პორფიროგენეტის შთამომავალი, უელსის პრინცი, კეთილშობილი სერ ნუგზარ ფონ რუდოლფ ციკლაური აკეთებს ამ გაცხადებას. თქვენ დაბიო სოფლელებო თქვენა. სულ ნუგზარი კი არ იყო ეს კაცი. ლევინს რომ აკეთორემ, ახლაც პრივილეგირებული ფენის წარმომადგენელი იქნებოდა. ნუგზარი ვიღაცა ჭორბილელი კი არ გეკონო თქვენ. ჭეშმარიტი თბილისელი.
როგორც ლეგენდა გვეუბნება, თბილისის თავზე ხოხობი და ნუგზარი მოფრინავდნენ. როდესაც ვახტანგ გორგასალმა თბილისელი ხოხობი დაჭრა, ნუგზარსაც ესროლა ერთი ის არის, მაგრამ ნუგზარმა აიცილა. დაატყლა შუნა ფრთები და ჩემი მაღალის პარლამენტში შეფრინა. ასე რომ ის ყველაზე ძველი და ღირსეული თბილისელი. ის ცისფერსისხლიანია. ეგ ამერერა რომ ვიზუალური დათვალიერების შემდეგ ეჭვიგი ჩნდება. ნამდვილად ცისფერსისხლიანია. თუმცა სინამდვილეში ნუგზარი საერთოდაც არ ფიქრობს რომ წარმოშობით ჭორბილელი ბიძინა ივანიშვილი და ზოგადად არა თბილისელი ადამიანი მაინც და მაინც მდაბიო. უბრალოდ იმდენჯერ მოისმინა ნაცკულოარებში ეგ მდაბიო, ეგ ჭორბილელი ეგაო რომ ბოლოს გამოვიდა და წამოროშე ის რა წამოროშე. მართალია დემოკრატიულ ქვეყანაში ახლა ასეთი კლასობრივი შოვინიზმით გაჟღენთილი კომენტარის გამო პარლამენტარს უეჭველად კარებისკენ მიუთითებდნენ, მაგრამ შენ არა ნუგზა. შენ შვიდათ იძინე 2012 წლამდე. ახლა აბების ეთერში ხუთი პოლიტიკური აბის მიღების დრო დადგა. იცინიან და იცინიან პოლიტიკოსები. მეხუთე ადგილი. მეხუთე ადგილზე გავიდა ცნობილი აწ რადიკალი ოპოზიციონერი ბატონი მამუკა მემარჯვენე კონსტრუქციული კაციდან. ბატონო მამუკა, შენ ხარ ის კაცი, ჩვენ რომ ვარჩიე, არჩევნების სიების სადარაჯოთ რომ ავირჩიე, არ დაუტოვოთ არჩევნების საჯიშნად ვიღაც კაც ჩიებს. რა თქმა უნდა, არსებობს გარკვეული უნდობლობითი დამოკიდებულება, მაგრამ მე მჯერა, რომ კომისია საკუთარი საქმიანობით გაფანტავს ამ სკეპტიციზმს და დღეს ვისაც უნდობლობის განწყობა აქვს, ხვალე ნდობის განწყობით შეეცვლება. მეოთხე ადგილი. მეოთხე ადგილზე გავიდა გრიგოლ ულვაშაძე. რუსეთო მე საგარეო საქმეთა მინისტრი. აი ეგ არის რა ბატონო გრიგოლ, რაი რუსეთს თუ შეაშინებ დაგბომბავს, თუ მოეფერები ბაზრებს გაგიხსნის, მაგრამ თუ რუსეთს ჩვენი ეშინოდა, მაგალი რაღაც გამარბოდა ომიდან. ა თავური მიზეზი ასეთი ბჭყალებში გულგახსნილობის, ჯერ ბატონი რაგოზინის და შემდეგ ბატონი მედვედევის არის ის, რომ მათ ეშინიათ. ეს არის გამოწეული შიშით და ეს არის შიშით სავსე პასუხი. მესამე ადგილი. მესამე ადგილზე გავიდა პარლამენტის თავმჯდომარე დავით ბაქრაძე. როგორც ბატონი დავითი ულოცავს, მეც მინდა ყველას მიულოცო ამ დოკუმენტის მიღება. უსურო მხნეობა, გამძლეობა, ევროკავშირში შესვლა და იქიდან აღარ გამოსვლა. ეს არის დოკუმენტი, რომელიც უკვე სამართლებრივად და პოლიტიკურად აცხადებს იმას, რომ საქართველო არის ევროპული სახელმწიფო, საქართველო არის ევროპის ნაწილი და შესაბამისად საქართველო უნდა იქნეს განხილული როგორც ევროკავშირის მომავალი წევრი. მეორე ადგილი. მეორე ადგილზეა მაღა. მგონი ეს კაცი რომ დაფრინავს, ატყუებენ ევროპაში დაფრინაო. სინამდვილეში ლესოტოში დაყავთ მაღა. ამ სიტყვებს სხვა ხსნას ვერ უძებნი და რა ვქნაგეთ? იცით რომ რეპუტაცია მაქვს, რომ ხანდახან ზედმეტ დაბახობ საქართველოს, მაგრამ მინდა გითხრათ რომ ევროპაში ამ ხელა მასშტაბის სამუშაოები ჯერ არსად არ მინახავს და მეორე არსად არ მინახავს ამ ხელა დიდი ცენტრი ტურისტული და კულტურული მნიშვნელობის როგორც საქართველოში. პირველი ადგილი. და პირველ ადგილზე სათუთ ხათუნი გავიდ. ნახეთ ჩემი ხათუნი თანდათან როგორ სათუთდებ. შენ ისეთი სათუთი ხარ, ლამის სერგო მივაკლა აქ და შენთან ვადისფერ ციხეში შემოვფრინდე. ჩვენ დავასაქმეთ ჯარდებულებს იმისათვის, რომ მათ ქონდეთ შესაძლებლობა მოერგონ შრომის ბაზარს და საჯელახსრების სისტემიდან არჩინონ თავიანთი ოჯახის წევრები. ეს გახლავთ გადაცემა ყოველდღიური აბები ვასიკო ოდიშვილისგან. თუ მიიღებთ სხვა აბებს,